to present to you a. Es el dinero que le pagó el capitán, ¿no? Es el que vamos a usar. If you. Many ways to look at human resources. Please ask them. Otherwise, I would like to. Ადამიანური many... რესურსების მართვა არის საკვანძო კომპონენტი ორგანიზაციის მართვაში, რადგანაც ყველა რესურსი ორგანიზაციაში სწორედ ადამიანური რესურსის მიერ იმართება. Სკოლა ხელს შეუწყობს მსგავსი ტიპის ღონისძიებებს, ცოდნის გაზიარების ფორმატებს, თუმცა ყოველთვის ვაცნობიერებთ იმ გარემოებას, რომ ნებისმიერი მოდელს ჭირდება ქართულ რეალობაში და ქართულ რეალიებთან ადაპტაცია, შესაბამისად სემინარის განმავლობაში ქართველი პერსონალის მართვის ექსპერტებიც ჩაატარებენ ლექციებს, რადგანაც მოხდეს ანალიზი, როგორ გავიზიაროთ, როგორ გავუკეთოთ ადაპტაცია და მოვარგოთ არსებული ცოდნა ქართულ უსაფრთხოების სექტორში არსებულ მოთხოვნებს. Მადლობა გიხდით მასპინძლობისთვის. 4 დღის განმავლობაში პირად შემადგენლობასთან ადამიანურ რესურსებთან დაკავშირებულ საკითხებს განვიხილავდით. ასევე ვისაუბრეთ თუ როგორ შეგვიძლია დავასაქმოთ, შევინარჩუნოთ კადრები და როგორ გამოვიყენოთ მათი კვალიფიკაცია სწორად. ადამიანურ რესურსებთან დაკავშირებით ცნობიერების ამაღლება მნიშვნელოვანი ფაქტორია რესურსების სწორი მენეჯმენტის განხორციელებისთვის.